შეხვედრები გქონდა ორ მხრივ ფორმატში მინისტრებთან, ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო ყველა განსაკუთრებით ნატოს წევრი ქვეყნების მინისტრებთან. ბუნებრივია გამომდინარე დღის ეს რიგით რომთან, რომელთაც ჩვენ აქ ჩამოვედით და რაშიც მათი მხარდაჭერა გვჭირდება, თუმცა ასევე ასპირანტი ქვეყნების მინისტრებთან შეხვედრაც უმნიშვნელოვანესია, რომ ვინაიდან ერთსა და იმავე კლუბში ვთქვათ, ვართ თუ შეიძლება ასე ითქოს, და ჩვენი ერთობლივი მოქმედება და ერთობლივი საქმიანობა, როდესაც მესიჯი ერთგვაროვანია, როდესაც მოთხოვნა ერთგვაროვანია, გზა როგორც დანახული გვაქვს ჩვენ ამ მომენტიდან საბოლოო მიზნის მიღწევამდე, უფრო მარტივი არის ასეთ დროს ოპერირება. ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებული დღე იყო ამ თვალსაზრისით. ყველა დარწმუნებული არის დღეს ჩვენს მიერ გამოხატული მოთხოვნის პირდაპირობაში და გულწრფელობაში. როგორც წესი, ასეთ ურთიერთობაში ყოველთვის ჯობს, რომ იყო გულწრფელი, პირდაპირ გასაგებად ისაუბრო, არ დატოვო კითხვები. ამას მარტივად ვახერხებთ, ამიტომ ამ მხრივ არ ამგონია, რომ ვინმეს რაიმე კითხვა ქონდეს და რაიმე პრობლემა არსებობდეს. ეხლა მთავარი არის უკვე პრაქტიკულად გავწეროთ ეს კალენდარი აქედან და ჯერ დეკემბრის მინისტერიალამდე და შემდეგ უკვე ივლისის სამიტამდე, იმისათვის რომ ეს გზა წარმატებით და ნაკლები დაბრკოლებებით გავიაროთ. კიდევ ერთხელ ამბობ, გარდა ნატოს წევრი ქვეყნებისა, ასევე პრინციპულად მნიშვნელოვანია ასპირანტ ქვეყნებთან ერთად ერთობლივი პოზიციის ჩამოყალიბება. ძალიან კარგი შეხვედრა გვქონდა შვედებთან, რომლებიც არ არიან ნატოს წევრები, მაგრამ რომლებთანაც ასევე კლუბში ერთად ვართ, შეიძლება ასე ითქვას, და მივიღეთ ერთი მხრივ მოწვევა შვედეთში და მეორე მხრივ დაპირება, რომ შესაძლებელი არის საქართველოში ვიხილოთ მინისტრი. პრაქტიკულად ყოველას შევთავაზეთ ჩვენ ამ ხნის განმავლობაში საქართველოში ვიზიტი, სწორედ იმის გამო, რომ ეს პოლიტიკური მხარდაჭერა მნიშვნელოვანია და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია თუ ის საქართველოში ხდება და იქ ყოფნის დროს ხდება. ამიტომ ველოდებით ძალიან საინტერესო ერთ წელიწადს ღონისძიებებით დატვირთულ კალენდარს.